მასწავლებელთა სახელმწიფო პოლიტიკის მოწესრიგებას განათლების სამინისტრო ეტაპობრივად გეგმავს. დღეს თამარ სანიკიძემ პედაგოგების სამინისტროში დაიბარა და გეგმები გააცნო. იქ მისული მასწავლებლები ვიდეოკამერებთან საუბარში კმაყოფილები არიან, თუმცა ბევრმა მათგანმა დღეს კომენტარის გაკეთება არ ისურვა. ნუნუ ზარდიაშვილი 40 წელზე მეტია საჯარო სკოლაში ასწავლის. მისი ყოველთვიური ხელფასი 250 ლარამდეა. ზარდიაშვილს იმედი ჰქონდა, რომ ახალი წლიდან მის მცირე შემოსავალს კიდევ 50 ლარამდე სახელფასო დანამატი დაემატებოდა. თუმცა მთავრობის გადაწყვეტილებით ზარდიაშვილი დანამატს არა 2015 წლის იანვრიდან, არამედ 2015 წლის სექტემბრის თვიდან მიიღებს. იანვრიდან უნდა ყოფილიყო, ველოდებოდით, მაგრამ გადაიწია სექტემბრისთვის და ნუ რა ვიცი, ახლა სექტემბრისთვის თუ კარგი იქნებოდა ყოფილიყო იანვრიდან, მაგრამ ჩემთვის ისიც მისაღებია გაიზარდოს ოღონდაც გაიზარდოს მასწავლებლის ხელფასი, იმიტომ რომ ჩვენი შრომა ამით დაფასებული იქნება. კიდევ ერთი პედაგოგი, რომლისთვისაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს გადაწყვეტილება მიუღებელია, 24 საჯარო სკოლის პედაგოგი თამარ ბარისაშვილია. ბარისაშვილის განცხადებით, მიუხედავად პრემიერ-მინისტრის განცხადებისა, დაპირება არ შესრულდა. მათი ხელფასი იანვრის ნაცვლად სექტემბერში მოიმატებს, რაც მისთვის ისევე როგორც მისი კოლეგებისთვის მიუღებელია. როდესაც თავიდან იყო მატებაზე საუბარი, მასწავლებელთა ხელფასის პროცენტულ მატებაზე საუბარი, რომელიც საკუთარ ნიშნულამდე, ანუ მიახლოებით საჯარო მსახურების ხელფასამდე, საშუალო ხელფასამდე 2017 წლისთვის გაიზრდებოდა. დღეს ვიგებთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ მეორედ მატება უწევს 2015-16 წლის აპრილიდან, ისიც საბაზო საფეხურზე მხოლოდ 17%-ით და ეს ძალიან ცუდი ციფრია, მე პირადად ასე მგონია. მასწავლებლის სახელმწიფო პოლიტიკის მოწესრიგება ეტაპობრივად 2015-2017 წლების განმავლობაში დაიგეგმა. ახალი სქემის დეტალები განათლების და მეცნიერების მინისტრმა დღეს სამინისტროში შეკრებილ 300-მდე პედაგოგს გააცნო. შეხვედრიდან გამოსული პედაგოგების უმრავლესობისთვის მთავრობის ახალი სახელმწიფო პოლიტიკა მისაღები იყო, თუმცა ვიდეოკამერასთან ეს პოზიცია მხოლოდ რამდენიმე მათგანმა დააფიქსირა. ძალიან კმაყოფილი მივდივარ ისე, რომ ყველაფერს შეკითხვებს სრულად გასცა მინისტრმაც და ყველა იქ მყოფმა ადამიანებმა პასუხი. 2015 წლიდან ჩვენ დავიწყებთ, პირველი ზრდა სექტემბერს განხორციელდება, შემდეგი 2016 წლის აპრილში, 2017 წელს რაც შეეხება იანვარში განხორციელდება მესამე ეტაპის სახელმწიფო ზრდა. საბაზო ხელფასის ზრდით ჩვენ 17%-ით საწყის ეტაპზე, ხოლო შემდგომ 33%-ით გავზრდით საბაზო ხელფასს. განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ეს გადაწყვეტილება მიუღებელია პედაგოგთა დამოუკიდებელი პროფკავშირებისთვის. მაია კობახიძე პარლამენტში წარსადგენად ხელმოწერების შეგროვებას გეგმავს. პროფკავშირების პრეზიდენტს იმედი აქვს, რომ ხელისუფლება გადაწყვეტილებას შეცვლის და მასწავლებლის ხელფასი 2015 წლის იანვრიდან მოიმატებს. მასწავლებლებისთვის შოკის მომგვრელი აღმოჩნდა ის ფაქტი, რომ გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც პედაგოგის საბაზო ხელფასი გაიზრდება 2015 წლის სექტემბრიდან. ჩვენ გეგმავთ მივმართოთ საქართველოს პარლამენტს 62,000 მასწავლებლის სახელით და პედაგოგების ხელფასების გაზრდა დაიწყოს 1 იანვრიდან. როგორც სამინისტროში განმარტავენ, პედაგოგებისთვის ხელფასის ზრდა 2015-2017 წლებში ეტაპობრივად განხორციელდება. პირველად ის ზრდა 2015 წლის სექტემბრიდან მოხდება. პედაგოგების საბაზო ხელფასი 17%-ით მოიმატებს.